ისე თავიდან როგორ იწყებ, აი წვრილად თუ იცი თქმა გვინდა შენ რო ბოზი ვარ. ვაიმე! ვაიმე! არ იცი სოფო ხალვაში? როგორ არ ვიცი, მაგისგან ვიქნებ შაშან. ვურეკავთ მარინა ბერიძეს. როიალი მაქვს ასაწყობი და მითხრეს რომ აწყობ და დამეხმარებით? გიორგი თორაძე, იგივე თორჩო. მართლა რისთვის მოიტანე? აი უკვე ზედმეტია. და როგორც იქნა დავრჩი მარტო! ვაიმე. დაურეკოთ ლიზა ბაგრატიონს. კოტე ექიმო, ერთი კვირის წინ გავიკეთე თქვენთან ბოტოქსი. ერთ თვალს ვეღარ ვახელს საერთოდ. მადონა ჯუღელს ვურეკავთ, გინეკოლოგს. კვარაცხელია მინდოდა და ანანიაშვილი დამრჩა. ვურეკავთ კოტე სულამანიძეს. თქვენთან გავიკეთე დუნდულები, ტრაკი. და ერთი დუნდული ჩამომეწია ქვემოთ. სულ თვალი ქონა დადგმული ჩემ საჯდომზე, ღმერთს მიეკარება უთხარი. რადიოში სიურპრიზი რო გამიკეთეს და ცეცხლი რო წამეკიდა. სალამურზე ვუკრავ, ფანდურზე ვუკრავ და დოლზე. რაღაცა ფულს ხო არ ატეტრებს. ხარ პირველი ისევ? ჩემ ჟანრში. ხო, შენ მუსიკალურ კოროხას იმდენი ფული ჰქონდა, რომ იმან გაქაჩა. სიმართლეა. კორახა, შენი ქმარი მითია, რეალობა. არ არის. ფული არის? არც კორახა, არც ფული. დაჭერილი იყო ნინო. დაიჭირეს, ციხეში იჯდა. დავიხედე ქვევით და ქვედა ბოლო ჩამძვრა. კაი რა, რა დროს გვარამია. ანი ჩირაძეს რას ერჩი? შენც ხო გაქვს ტელევიზია? ტელევიზია მაქვს, ფული არა მაქვს. ხართია შამუგიას დაურეკეთ. ძალიან აწყენი ვარ შენზე პროსტა რა. ნინო ძოწენიძეს და როგორ ახარ? რატომ ბაძავ, დედას გაფიცებ, რომ შემარგოთ, არ შეიძლება. დათო არჩვაძეს, აბა მე დაურეკო მომე. რაღაცა სიმღერის შეკვეთა უნდათ რა. ნაძღოს იმენა ტუჩები ამბობს. მე ნინო რა კარგად ბერა.